Opozițiuri partii Bizga Krobis are timp de loba da sau letan da perispireba ocupanti cu Ernest Morchilebam, zime socialuri economicuri mdgomare oba sau mocal cosazu ca dobis discreditația criticul medis devna. Ase pasteba oligarchis cartuliot neba dresris, pasa din arciuneps, care suplebas Ivanișulis partia. Partia tribunis da puz nebeli, David Cicinadze upa suheps formula schitheb, didi madloba monatile obistuz gade semeși. Mogesal. Baton David, როგორ გამოიყურება თქვენი გადმოსახედიდან დღეს ივანიშვილის ქართული ოცნება, მართველი გუნდი, ეს პარტია უკვე მესამე ვადით არის ხელისუფლებაში? Თუ სიმბოლურად ავიღებთ, რომ დღეს 1 ოქტომბერია და 11 წელი გახდა 2012-დან შესრულდა, რომ ქართულ ოცნებას უკვე თავისი დაპირებებიდან, საარჩევნო დაპირებებიდან ისეთ დონეს უნდა მიეღწია ჩვენ ქვეყანას, რომ აქ ცხოვრება იქნებოდა საამური, იქნებოდა პრაქტიკულად ევროპული დონის ქვეყანა, სამწუხაროდ ჩვენ ამას ვერ მივახციეთ. Ვერ მივახციეთ კი არა, გვაქვს სრული სტაგნაცია და რაც შეიძლება ითქვას, 11 წელი ეს არის ყველაზე დიდი იმედგაცრუების წლები. Ახლა როდესაც მითიურ მშვიდობაზე არის ლაპარაკი, როდესაც ეს არის დამსახურება 2012 წელს ჩვენ არ ქონდა არანაირი საფრთხეები, რომ იტყვიან მშვიდობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ მაშინ არ იყო ეს მოვლენები განვითარებული, 2014 წლიდან ნელ-ნელა ვითარდებოდა, თუმცა ქართულ ოცნებას არასოდეს ამაზე აქცენტი არ გაუკეთებია. ის ყოველთვის პირველ პერიოდში ცდილობდა გარკვეულწილად იმ ვალდებულებებზე ეგო პასუხი, რომელსაც ის საარჩევნოდ იძლეოდა და გახსოვთ, თქვენ იყო ჯანდაცვის სისტემის ეგრეთ წოდებული რეფორმა, შემდეგ განათლების სისტემის, ნუ იყო სხვადასხვა დაპირებები, იყო მცდელობები, მაგრამ გარკვეულწილად ეს ყველაფერი დარჩა მხოლოდ და მხოლოდ სურვილებად და მცდელობებად და 2018 წლიდან მოყოლებული ქართულმა ოცნებამ რადიკალურად შეცვალა კურსი და ის ყველანაირ დაპირებაზე, რომელსაც ის იძლეოდა, აბსოლუტურად უარზე გადის და ჩვენ გვახსოვს ის ცნობილი განცხადებები, რომ ღარიბი ქვეყანა ვართ, არაფერი არ გამოვა ამ ქვეყანაში, ამ ვისაც არ მოგწონთ, აიღეთ იაფი ბილეთი და წაბრძანდით ამ ქვეყნიდან. ანუ ვალდებულებები, რომელსაც ის იღებდა საარჩევნოდ 2012 წელს, ყველაფერზე უარი თქვა და 2020 წლის არჩევნები საერთოდ გამაოგნებელი იყო. არანაირი დაპირება, არანაირი მომავლის ვალდებულებების აღება, მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ, რომ აი ჩვენ თუ არ ვიქნებით, იქნება ის სისხლიანი რეჟიმი. ქართველმა ხალხმა 11 წლის წინ გააკეთა არჩევანი და დაასრულა, რომ იტყვიან იმ პოლიტიკურ ძალასთან ურთიერთობა და ამის შემდეგ დაშორდა და ელოდებოდა ყველანაირად ცვლილებებს. მაგრამ სამწუხაროდ, როდესაც ვერ დაინახა ამ ქვეყანაში ცვლილებები, ყველაზე ადვილი გამოსავალი ისევ და ისევ გაქცევაში და ემიგრაციაში ნახა. ანუ აი ეს დიახ, მიიჩნევ თუ არა გადმოსახედიდან, რომ რაღაცნაირად შეცდომა იყო თავის დროზე ივანიშვილთან თანამშრომლობა? ჩვენ არერთი ვთქვათ პოზიცია, მოსაზრება მოვისმინეთ ამ წლის განმავლობაში, რომ რეალურად ბიძინა ივანიშვილი არის რუსული პროექტი და ეს ხელისუფლება ქართული ოცნება დავალებებს სწორედ კრემლიდან იღებს. თქვენ ამ პოზიციას იზიარებ თუ არა დღეს და ფიქრობ თუ არა, რომ ამ გადმოსახედიდან შეცდომა იყო ოლიგარქთან თანამშრომლობა თავის დროზე? Მე ვფიქრობ, რომ მარტო ოლიგარქთან თანამშრომლობა არ იყო, ეს იყო ზოგადად იმ დროს საქართველოს ყველაზე დიდი სატკივარი, მას სჭირდებოდა ცვლილებები და ეს იყო ბრძოლა ცვლილებებისათვის. მასში მონაწილეობდა უამრავი ღირსეული ადამიანი, რომელიც დღეს ქართულ ოცნებაში აღარ არის. აი ეს არის ყველაზე დიდი ის, რომ ქართულ ოცნებას ეძახიან დღეს ამ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ რომელსაც თვითონ შემადგენლობითაც კი უკვე პრაქტიკულად არანაირი კავშირი აღარ აქვს იმ ოცნებასთან, რომელიც 2012 წელს იყო. აქედან გამომდინარე ამ ადამიანებს, რომლებიც დღეს ოცნების სახეს წარმოადგენენ, არანაირი არც მორალური და არანაირი ვალდებულებები არ გააჩნიათ. ისინი არ გძნობენ თავს დამნაშავებად იქიდან გამომდინარე და პასუხისგებლებად, იმიტომ რომ 2012 წელს ესენი არ იბრძოდნენ ქართული ოცნების მხარეს, ესენი იყვნენ ნაცმოძრაობის მხარეს. ამიტომ ასე რომ შევხედოთ ჩვენ, ხო, ის ადამიანები, რომლებიც ზოგადად იბრძოდნენ 2012-ში, რომელსაც იმედი ჰქონდათ, რომ შეიცვლებოდა, ხა თქვენ მოგეხსენება, ძალიან ბევრი მცდელობა იყო ნაციონალური მოძრაობის შეცვლის 2007-ში, 2008-ში, 2011-ში, მაგრამ ყველაფერს ნაციონალური მოძრაობა გარკვეულწილად ძალადობით ახშობდა, ხო? და შემდეგ გამოჩნდა, მოხდა საზოგადოების კონსოლიდირება, იქნა დაჯერებული, რომ ამ ადამიანს ნამდვილად არ ექნებოდა, ხა ვერანაირ წარმოედგენდა, რომ მისი მთავარი ინტერესი გამდიდრება
შეიძლება იქნებოდა, იმიტომ რომ რა ვიცი ხა როგორ შეიძლება ის სიყვარული რომელიც ქართულ ხალხს მის მიმართ გააჩნდა გაცვლილიყო რაღაც მატერიალურზე. აი სამწუხაროდ მივიღეთ ეს და ძალიან პრაგმატული და ძალიან როიტყვიან საკუთარ ინტერესებზე მორგებულ პოლიტიკას ატარებს დღეს ქართული ოცნება და მისი ხელმძღვანელობა. Baton David, თქვენ ცოტა ხნის წინ ახსენეთ ხელისუფლების შეცვლა, საინტერესოა თქვენი პოზიციის მოსმენა, რა გველოდება 2024 წელს, როგორ გამოიყურება თქვენი შეფასებით ოპოზიციური პოლიტიკური ველი, როგორ მიმდინარეობს გადალაგების პროცესი, ძირითადი კონტურები უკვე გამოკვეთილია, თუმცა დასრულებული არა, თქვენ სათხედავთ თქვენს თავს და როგორ ფიქრობთ, რა არის ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიების მხრიდან, რა უნდა იყოს გამარჯვების ფორმულა? Vă pikrop, ro, pirvel rikshi realurat unda dashorde kartul otsnebas da aranairat ar unda itamasho misi tamashi. Samtsukharot upro didi spektri politikuri opozitsiis kartul otsnebas qvelanairat uqobs khels ro ada axtes mis legitimatsias. Tavidanve didi shestoma iqo parlamentshi shesva da me praktikulat vtuli ro vin shevida qvelam kheli sheuqo kartul otsnebis khelisuflebashi darchenas. Amito akidan gamomdinare rodes დღესაც ისევ გარკვეულწილად რაღაც ვაჭრობებზე კულუარულ გარიგებებზე არის საუბარი და ჩვენ ხედავთ რომ ამისი ნათელი მაგალითები ძალიან ბევრია იქიდან გამომდინარე რომ თითქოს ერთს ამბობენ მაგრამ მერე ისევ და ისევ ქართული ოცნების ინტერესებს აკმაყოფილებენ ეს გამოსცა თუნდაც ეროვნულ ბანკთან მიმართებაში მის როიტყვიან კანდიდატის დამტკიცებაში ასევე გამოჩნდა როიტყვიან სანქციების არ გათვალისწინებ მოქალაქეობის არ მოხსნაში. Ანუ გამოდის რომ რეალურად ჩვენ თუ ყველაფერს კარგად შევხედავთ ოპოზიციაშიც ძირითადად ბიძინა ივანიშვილის ინტერესების გავრცელება ხდება და ეხა დანარჩენი თუნდაც ეგრეთ წოდებული ძველი რეჟიმის დაშლა ანუ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს და ეხა მათ წარმოჩენას რომ ისინი რაღაც ახალ პოლიტიკურ ძალებს წარმოაჩენენ, ნუ ესეც თავის მოტყუება, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენ ხედავთ რომ გარკვეულწილად თავისივე ნათქვამს ხშირად აიგნორებენ და ისეთ შეურაცხყოფების შემდეგ რომელსაც ერთმანეთს აყენებენ ისევ ერთიანდებიან. Ეს გაერთიანება განსაკუთრებით დღევანდელ პირობებში არანაირ როიტყვიან პერსპექტივას არ იძლევა. Ეს აწყობს პირიქით ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ავიწროებს გარკვეულად არჩევნების არჩევანის საშუალებას და აქედან გამომდინარე მომავალში არ მგონია რომ ამან რაღაც დადებითი შედეგი მოიტანოს. Კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მაინტერესებს, რომელზეც პასუხი მაინტერესებს, ეს უკავშირდება კონკრეტულად სალომე ზურაბიშვილს. თქვენი აზრით, ქართული ოცნება შეეცდება თუ არა 12 დეპუტატის გადაპირებას, როგორც ცნობილია, იმპიჩმენტის პროცედურის ბოლომდე მისაყვანად საჭიროა 100 ხმა, ეს 100 ხმა ქართულ ოცნებას საკანონმდებლო ორგანოში არ აქვს. თქვენი აზრით, რას ემსახურება მისი თანამდებობიდან გადაყენების პროცედურა და რა პროცესებს ელოდები თავად სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ის გააქტიურდება თუ არა? Ține să arceunut. Aruți, mie am gândit că la Zalian Didi, principiul სეცოლა იყოს დეპუტატებზე რომ სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტი მოაწყონ. Ეს ალბათ გადაწყდება იმ შემთხვევაში თუ საჭირო იქნება ახალი დაჩაგრული ლიდერის ჩამოყალიბება უსამართლოდ დაჩაგრულის ბრალებში, ესეთი იქნება ქალბატონი სალომე. Თუ ამ ნაბიჯს არ გადადგავენ, მე არ მგონია რომ ქართულმა ოცნებამ 88 კი არა რეალურად შეიძლება 89-ს არ მოაგროვოს. Ეს წინასწარ გაწერილი სცენარის ნაწილია თქვენი შეფასებით. Რა თქმა უნდა, აბა ეხლა როგორ გონიათ ესეთ თამაშს ვინ დაიწყებდა წინასწარ? Там ჩვენ ხედავთ რომ გარკვეულწილად რაღაც მომენტში მოქალაქეობის შეზღუდვასთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტრომ გადადგა ისეთი ნაბიჯი რომელსაც არ ელოდა ქალბატონი ზურაბიშვილი და ის იძახდა რომ აუცილებლად შეუწყვიტავდა, მაგრამ როდესაც იუსტიციის სამინისტრომ გადადგა და მას დააკისრა, ჩვენ ნახეთ რომ ივანიშვილის საყვარელი პერსონაჟი არ იყო ან უფლე მოქალაქეობა ჩამორთმეული და რაღაც აბსურდული განმარტებები მოვისმინეთ რომ თითქოს ეს იმიტომ რომ არ გაიქცეს და პასუხისგებლობას არ გაიქცეს. Ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე ჩადის დანაშაულს და არის უცხო ქვეყნის მოქალაქე ისინიც ჩვეულებრივად პატიმრდებიან და ჩვეულებრივად ისჯებიან.
Tavis magalitebi ჩვენ გვახსოვს 2006 წელს ჯაშუშობაში ბრალდებული ადამიანების დაკავება. დიდი მადლობა ფორმულას კითხვებს დავით ჭიჭინაძე პასუხობდა.